ტადამ! დღეს მექნება კრივის ფეხსაცმლის ანბოქსინგი. თქვენთან ერთად განვყუთავ და განახებთ როგორ გამოიყურება ჩემი კრივის ფეხსაცმელები. ვა, რა ლამაზია ღმერთო. აი ზუსტად ასეთი მინდოდა, აი ულამაზესი არის. შეხედეთ უბრალოდ მეგობრებო. ეს არის ჩემი კრივის ფეხსაცმელები. რა კარგი ხარისხია ღმერთო. ასეც აქ ნამდვილად ვერ ვიყიდდი. ძალიან კარგია. ვისაც კრივის ფეხსაცმელები გინდათ, მე გირჩევდით, რომ აუცილებლად გამოწეროთ საიტებიდან და არ იყიდოთ საქართველოში. მე პირადად აი ამ ულამაზეს ქმნილებაში გადავიხადე 230-240 ლარი ჩამოტანის თანხიანად. საქართველოში ზოგადად კრივის აქსესუარების ყიდვა ყოველთვის პრობლემა არის, განსაკუთრებით ორიგინალი აქსესუარების ყიდვა. ნუ ხელთათმანში გამიმართლა და ხელთათმანი ნამდვილად კარგი ხარისხისაა და ორიგინალი არის, ორიგინალი Adidas-ის ხელთათმანი არის და ფეხსაცმელი სამწუხაროდ ვერ ვიშოვებ ვერსად ორიგინალი და ხარისხიანი არის ძირითადად პატენტი და ძვირი, რაც ძალიან ცუდი არის. ვინმეს დაგაინტერესებთ საიდან გამოვწერე, როგორ გამოვწერე, შეგიძლიათ მომწეროთ პირად შეტყობინებაში და აუცილებლად გიპასუხებთ. ერთი მარტივი თხოვნა მაქვს თქვენთან. თუ მოგწონთ ჩემი ვიდეოები, აუცილებლად გამოიწერეთ ჩემი არხი, იმიტომ რომ თქვენ ძალიან დიდ მოტივაციას მაძლევთ, რომ მსგავსი ვიდეოები და კიდევ უფრო კარგი ვიდეოები შემოგთავაზოთ. მადლობა, ნახვამდის.